ამბოლოდ როს მგონი თვითონ საფრანგეთში ყველა გუნდში შეიცვალა მიდგომა უფრო პროფესიონალური გახდა მაგას ვიტყვი რა მაგალითად რო გაიხსენო 2012 წელს ბრივი და მაგალითად ხო ხდები სადა 2019 დედამიწა წლის აი განსხვავებული. როგორ თქვა მაგრამ ეხლა ბრივში ხო ისეთი სიტუაცია მაგალითად აი ძალიან პროფესიონალური და ძალიან ისეთი მიდგომა აქვთ უკვე როგორც ბრიტანეთში ჰქონდათ და აქვთ და დიდი შედეგი გამოიღო ნაკრებზე ჩემი აზრით, იმიტომ რომ ყველა გუნდი თითქმის ერთნაირად ვარჯიშობს და ერთნაირად უდგება რაგს როგორც პროფესიონალისტ. და ადრე იყო ხოლმე ნუ სახში თამაში არ უნდა წაგეგო და თუ გინდა იყო საერთაშორისო ეს ტენდენცია, იმიტომ რომ უმეტესად ფრანგული გუნდები სახში იგებდნენ თამაშებს და გასვლაზე აი მითუმეტეს ხო ცოტა დაბალი დონის გუნდები, აი დასარჩენად ვინც ირძვის ვაფშე სხვა სასტავს აყენებდა სახში თამაშს და გასვლის თამაშს ვაფშე. ხო, თან გასვლის თამაშზე თუ იყო ისეთი გუნდს ეთამაშებოდი, მა ტულუზას, სტად ფრანსეს, ტულუზ, ისეთი ბავშვები მიყავდათ ხოლმე ზოგჯერ სათამაშოდ, რომ აი თვალებში რო ეთყობა, რომ წინასწარ წაგებული აქვს, რო იგი ეშინია უკვე იმათან თამაშს, ეგეთი. არ არის ყველა ყველა სუკე. ცდილობენ ყველა კი.